ინტერნეტ ტელევიზია გოგა TV და გასართობი ცენტრი დეჟავინო წარმოგიდგენთ საბავშვო გადაცემას ტვინიკოსები. Ბავშვური ლოგიკა, რომელიც ღიმილს მოგრით. გილოცავთ თბილისობა 2018 ეს კი არის გადაცემა ტვინიკოსები რომელიც არის გოგა TV-სა და გასართობ ცენტრ დეჟავინოს საერთო პროექტი და დღეს ჩვენ გავესალმებით უამრავ ხიარულ და ტვინიკოს პატარას რომელსაც რა თქმა უნდა უსაჩუქროდ არ დავტოვებ და მათ გადაეცემათ საჩუქრად საჩუქრე ბარათები გასართობ ცენტრ დეჟავინოსგან გილოცავთ თბილისობას მრავალს დაესწარი მადლობა მადლობა გეგა შენ თავაქ ერთი ესეთი შეკითხვა შენ ხო გახსოვს ვინ დაარსა თბილისი? დიახ, ვახტანგ. კი, ეხლა წარმოიდგინე შენ ხარ ვახტანგ გორგასალი და რას დაარქმევდი თბილისს? თბილისს დაარქმევდი ქართველების სამოთხეს მაგალითად. ქართველების სამოთხეს? უხ შენ გენაცვალე ჯარტყი. აბა ეხლა მითხარით ესეთი რაღაც, ახალ წელს თქვენთან ხომ მოდის სანტა კლაუსი და თაულის ბაბუა? კი. და ვინ შეიძლება რომ მოვიყვანოთ თბილისობაზე? რომელი გმირი შეიძლება მოვიდეს თბილისობაზე? სპაიდერმენი. სპაიდერმენი, რა მაგარი პასუხია და არ უყვარს სპაიდერმენს წვადები? არა. რატო არ უყვარს სპაიდერმენს წვადი? იმიტომ რომ სპაიდერმენი ქსელებს უშვებს და ფინავს. და წვადი როში ჭამოს, მე გასუქდება და ქსელებზე ვეღარის რეალებს, ხო? ხო. შენ აყენი მომეცი მე მიკროფონს მოგცემ, გინდა? არა. შენ რა ყოფილიყავი წარმოიგინე ვახტანგ გორგასალი? რას დაარქმევდი თბილისს? ვერ მოვიფიქრე. ვერ მოვიფიქრე, მშვენიერი სახელია ჩაარტყი. მომწონს. გამიტყარი, შენი აზრით პირველი მწვადი იყო თუ ხინკალი? ჩემი აზრით პირველი მწვადი იქნებოდა, იმიტომ რომ პირველ ადამიანებმა ჯერ ხორცის ჭამა დაიწყეს და მერე აჰა, მერე ისწავლეს ხინკლის მოხვევა, ხო? კარგი. თბილისში რომელი იყო პირველი, ყავა თუ ჩახოხბილი? ყავა. რატო იყო პირველი ყავა? იმიტომ რომ დედები ყოველთვის ჯერ ყავას სვამენ და მერე ჩამენ. ვახტანგ გორგასლის დროს დედები ყავას სვამდნენ, ხო? ვახტანგის დედა ყავას სვამდა, შენი აზრით? კი. უყვარდა ყავა? რომელი ყავა, ესპრესო თუ ამერიკანო? ამერიკანო. ამერიკანო სვამდა ვახტანგ გორგასლის დედიკო, ხო? თქვენი აზრით აი თბილისში ვინ ცხოვრობს, ვინაა ყველაზე მაგარი თბილისელი? მე. კარგია, ჩაარტყი მშვენიერ პასუხი. რატო ხარ შენ ყველაზე მაგარი თბილისელი? ჩემი თავი მოწონს. ძალიან კარგი პასუხი არის. შენი აზრით ვინ არის ყველაზე მაგარი თბილისელი? ამის მერე. ჩემი აზრით ნარმანია. ნარმანია ყველაზე მაგარი თბილისელი. რატო არის ნარმანია ყველაზე მაგარი თბილისელი? რა ვიცი. ჩემი აზრით უბრალოდ არის. შენი აზრით ვინ არის ყველაზე მაგარი თბილისელი? ივანიშვილი. რა თბილისი ხო დაარსა ვახტანგ გორგასალმა, ხო? და მეტრო რომელმა მეფემ დაარსა? ეგეც დაარსა ბიძინა ივანიშვილმა. მეტრო დაარსა ბიძინა ივანიშვილმა? ბიძინამდე მეტრო არისო? არა. შენი აზრით თბილისის რომელ უბანში შეიძლება და ჩამოვარდნილიყო ხოხობი? ვარანცოვზე. ვარანცოვზე რატო ჩამოვარდებოდა ხოხობი? რა, ეს ხოხობი ვით გოგო ცხოვრობთ? აჰა, შენი აზრით ეთანხმები რომ ვარანცოვზე უნდა ჩამოვარდნილიყო? კი. თუ იცი როგორ მზადდება ჩახოხბილი? კი. როგორ? ხორცისაგან. რისი ხორცისგან? კათმის. კათმის ხორცისგან. კარგია, მშვენიერია და ეხლა მე შენ ესეთი კარგი გოგო რო ხარ და ესე კარგად რომ პასუხობ, აუცილებლად უნდა მოგცე აი ესეთი საჩუქარი. ეს არის სასაჩუქრე ბარათი გასართობი ცენტრი დეჟავინოს გამოდი გამომართვი. შეგიძლია მოხვიდე, გვესტუმრო და გაერთო ძალიან ბევრი. გილოცავთ თბილისობას. დალია. გამომართვი დალია ბოლომდე. ბოლომდე დალია, მიდი. დალია, დალია, კარგია, კარგია, ცოტა. ცოტა. ეგ არის.